ფეხბურთისთვის არის მნიშვნელოვანი და ბუნებრივი ვინაიდან როგორც ხედავთ სულ რამოდენიმე თვის წინ ფეხბურთის ფედერაციამ აკეთა სპორტული ინფრასტრუქტურა, რაც დამეთანხმებითო ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენთან ერთად იმყოფება ქალაქის მერი ბატონი კახიკალაძე. ეს სასიხარულოა და მნიშვნელოვანი, რომ კიდევ ასეთი მნიშვნელობაში ჩაერთოს ყველა თაობის ადამიანი, რომ აუხსნათ განვითარებას. ფეხბურთი არის ერთ-ერთი პოპულარული სპორტი. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, ჩავერთვებით. სიტულეები იქნება, იმიტომ რომ იოლად და ადვილად ასეთი ინფრასტრუქტურა შეიქმნება, ჩვენ მომავალ ფეხბურთის ულაპარაკებს, ჩვენი ვეტერანებს და ჩვენი უპრომეტი საშუალება მიეცემა, რომ უპრომეტი ჩვენი მომავალი მაშინ ჩემპიონები გახდა. იგედებით განან, გამლეთოთ რა გვარები არ დაასახელო და აგობა. მოსალ პევანდელ დღეს. ახან ფაზი გაუშვა ბავშვებისთვის შესაძგასნას მართაც მნიშვნელოვანია, როგორც პროგრესიონება. მიხარია რომ ასეთი ინფრასტრუქტურა იქნება ჩვენ ქალაქში, ჩვენ ხელი უნდა შეუწყოთ სპორტის განვითარებას, ხელი უნდა შეუწყოთ ჩანსაღი ცხოვრების წესის დანერგვას და ფეხბურთი ახლა ვიცით ყველამ რომ ერთ-ერთი პოპულარული სპორტი არა მხოლოდ საქართველოში, მთელ მსოფლიოში და შესაბამისად ჩვენ გვჭირდება ბევრი ასეთი პროექტის განხორციელება, რომ რაც შეიძლება ბევრი წარმატებული მომავალი თაობა, წარმატებული ფეხბურთელები გვყავდეს, ნიჭიერი ახალგაზრდები გვყავს, ელემენტარულად მათ ჭირდებათ ხელშეწყობა, თანადგომა, მადლობა ფეხბურთის ფედერაციას და დედაქალაქის მერიას აუცილებლად ბევრ საინტერესო ასეთ პროექტს გააკეთებს მომდენო წლების განმავლობაში. ბავშვთა ფეხბურთი არის მნიშვნელოვანი, ინფრასტრუქტურა არის მნიშვნელოვანი და ჩვენ ფეხბურთის ფედერაციამ ვთქვით, რომ ამ წელს 2018 წელი გამოაცხადეთ ინფრასტრუქტურის წელს და ძალიან ბევრი პროექტები გვაქვს ერთ-ერთი დღეს ვიმყოფებით აქ და ასევე მნიშვნელოვანია, რომ არა მარტო ინფრასტრუქტურით, ასევე ჩვენ დავიწყეთ ბავშვთა ფეხბურთის მიზნობრივი დაფინანსება, რომელიც კონკრეტულად მოიცავს პროგრამების დაფინანსებას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ორი კომპონენტი ბავშვთა ფეხბურთის იქნება ის მომავალი, რაც ყველა ჩვენთანაც სურს. დღეს ნამდვილად ბედნიერი კაცი ვარ დღეს, ეს იყო ძალიან დიდი ხნის ოცნება და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ფეხბურთის ფედერაციას, ლევან კობიაშვილს, დათო მოძიეს, ძალიანად ფედერაციის შემადგენლობას, იმიტომ რომ ეს დიდებული სტადიონი ფაქტურად აკადემიას აჩუქვა და ეს არის იმის ეს არის რომ აქ ბევრი ფეხბურთელები გაიზრდებიან, იმიტომ რომ ყველა დიდი პრობლემა ჩვენთვის იყო ხელოვნურ საფარიანი მოედანი, იმიტომ რომ ყველანაირი მოედანი გვქონდა, მიდრის საფარი გვქონდა, იყო მიწიანი საფარი და გვაქვს ხელოვნური და ეგეც ფედერაციამ შეგვისრულა და გავუკეთა და უღმერთი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ ფედერაციას.